მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს და უნდა გახსნათ ესენი. ძალიან დიდ ხნიანი არ ექნება, ცოტა ხნიანი იქნება. 9 კლიპი. ვაი. მეგობრებო, მოგესალმებით. შენ ხო კამერა ჩავერთო. ცოტა გამოვაჩინე ჩემი თავი. და გიოც აქა, გიო. ყველაფერ არ მომიყვება. ხალე ბრალე. კაი. ეპიკი. 9, ისე 9 ცხრა და ცოტა შანსია რომ ამოვიდეს და სემი ამომივიდა მეც. მე მგონი კი, მეც სემი ამომივიდა. მეც სემი ამომივიდა, შენ რომ ამოგივიდა წეღან. 9-დან არის ხოლმე შანსი რომ ამოგვიდეს ბრავლერი. 10-დან აი მართლა უნდა ამოგვივიდეს. 7-ზე ეს ვინა აღარ მახსოვს სახელი. აუ გიო ნახე კიდე ბუსტა ვახ ამატა სახელი. ბასტერი თუ რა ხო მე მგონი ბასტერი გიო ორი ბრავლერი ამოვაგდე. კაი ახლა ესენი არაფერი. ეს არაფერი ისევ რე არის არა რე არის. არა არის. 10 ცალი ეს. სუპერ ეპიკი მაინც ამოვიდეს. ახე აი რა ცუდია. აი ეხლა აუ რა. აი რა ასე არ არის მეგობრებო შანსი რომ ამოვიდეს. Big box. ამას brawl box-ი ქვია, ხო? ხო. Brawl box-ი ქვია. ეხლა მეგა box. 4 კლიპი და 10 მცირე. ისა მაქსი ამოვიგდო. უკვე სამი ბრავლერი დავაგდეთ ამ თითქმის სამ წუთში. ომეგა ბოქსი? რა? აა კიდეც. 4. არაფერი. კაი. კაი. აი ეს ძალიან კაი ბოქსი. ცხრა და აი ცხრიდან არის ხოლმე ხანდახან შანსები და აი პირველზე არა ეს სკინი ამომივარდა. ეგრევე ანუ მაქსი ამომივარდა და მაქსის ჰაიპერ ჩარჯი. რამე სხვა რამე თქვის რა არის უბა მაგ. აა ის მიმცეთ. უფ. კიდევ კაი ყველა იმაზე მყავს გამაქვს. არაფერი. გიო შენ რე არი ამოგდე ის? რა? რე არები ამოგდე ის? ხო, სულ სუპერ. ხან რე არი, ხან სუპერ რე არი. ისე სუპერ ეხლა სუპერ ეპიკი? არა, ეპიკში უკვე აი შანსები ძალიან აღარაა ხოლმე ეპიკში. მე მგონი აღარ ვარდება, მაგრამ მე აღარ ვიცი, მე მგონი აღარ. რამდენჯერ ამომივარდა ნუ. ხო, მაშინ ეპიკი ანუ კაი იყო და ეხლა ნუ არა არა. ეპიკი. რეალები რეალი და ის ეს ისევ ეპიკი სუპერ რეალი და ეპიკი და რეალი. ვიცი არაფერი. ცხრა კლიკი, ცხრა კლიკის მეტი არაფერი არ ამოვიდა. არდა წეღან 11 ამოვიდა. კაი, აბა. ცხრა. არის შანსი. რა არ შემიყვე. ეხლა ყველა ბრავლერი ყავს. მეგობრებო, არ წამი დაგიმშვიდე, მოიცა არ დაგიმშვიდობე. მეგობრებო, მოგხსენე ეს ბოქსი ორი კლიკი და არაფერი. ერთი. ეხლა ეს. ეპიკი, ეპიკი. ეგ არის. აი ამების მეტი არაფერი არ ამოდის. მითიკი მაინც ყავს. მითიკი და ლეჯენდარი, ლეჯენდარად. ვთვლით რა, იმიტომ ცუდად არის. პიკი. ისევე პიკი. ისევე პიკი. ვა, დავე. 13 ვიგე. აქედან შეიძლება რა არ მეგობრებო, არ შემიჩნდეთ არაფერი. ე, აქედან იო, ამდენი რამე არ მომდის? არა, არაფერი. სულ ეპიკი ან სუპერი არის, არ ამომდის. მითიკიც არ ამომსულა. მე მგონი უკვე 30 ჯერ გავხსენე. მე არა. კიდე მითიკი, მითიკი და ბრავლერი. ბარლი, ეს მითიკი მეგობრებო და ეში არა ეში ამომივიდა. უკვე დღეს მე მგონი ოთხი ბრავლერი. რა არის? აი ჯეკი ამოვიდა. მეგობრებო. 9-ის მეტი რო არაფერი არ ამოდის, ცუდია. ისე 9. და შეიძლება იყოს. არა. ხუთი. მეგობრებო, კიდე უნდა გავხსნათ. აბა, 9 ისულ 9 9 9. აი 10 მაინც არ მოვიდეს რა. კიდე 9. მეგობრებო, უკვე 7 წუთი რაღაც ვხებთ. ამოვიდეს და აი მე-10 წუთში ალბათ ან მე-9-ში დავამთავრებთ. ვახ, რა გავხსენი. ეპიკი? არაფერი, ვიცი. არაფერი უკვე. ერთხელ ამომივიდა მითიკი, ვაიმე მეთქვი რა, კიდე მითიკი. აბა? დღეს სენდი. აუ, სენდის სკინი. არ მჭირდება. უფრო კაი სკინი აქვს. თუმცა არ იცით, ამ თამაშს ნულს Brawl Stars ექვია. 9 კლიკი რა. მეგობრებო, გიო მითიკი გახსნა და არაფერი. ეს უკვე ხუთი ბრავლერი. ანუ ის ამოვიდა რაღაცა 1000 ფული. 1000 ის gold coin-ი რა. არა, 1000 კი არა, რაღაცა ამოვიდა მარტო. მეგობრებო. მე ცოტა 10 წუთს გადაცდეს წამეტით რომ. ისე 9, 7, 7. არა, არა, ეს უკვე არა, ეს რა არის? ესაც არა. მე არის. ნუ ძალიან ბევრი არ არის და ხო რა და მე შეძლო 9 კლიკი იყო მე მგონი მეგობრებო. ჩემი დაიყო და ცოტა ხან დავასტოპე ვიდეო. აბა კიდე ხო 10 სულ 9 მოდის რა. ჰაიპერ ჩარჯი მეგობრებო. აი კიდე აუ ძალიან მომწონს ეს ბოქსი. 9 აი სულ ანუ კი მომწონს ცხრა როა მაინც რაღაც მციმებს ხო, მაგრამ ცხვრის მეტი მინდა რომ რა ქვია. არა. მაინც არა მოდის. აი ეხლა ესე გახსენს უკვე თითქმის 10 წუთი ვიღოთ. 10 წუთს გადაცდება. ხო აი ეპიკში რაც ამოვიდა ეგ ამოვიდა. ვთქვათ. არა, შემეშწა შალა. 9 წუთი იყო და 31 წუთი. აი, ლეჯენდარი ამომიგდოს რა. რა მოხდა? ეს ისა ხო ომეგა ბოქსი. არაფერი არ ამომივიდა კიდე იმენა. მითიკში? ხო. ო მეგობრებო, რამდენ ხანი ვალოთ? მეგობრებო, შეიძლება იმას გადადგეს რა. 10 11 წუთი დაიწყეს. ძალიან დიდი ხანი ვიღებ ვიდეოებს და დღეს მეთქვი ცოტა 7, 6, 4 წუთიანი გადავიღებდი, მაგრამ ძალიან დიდი მომივიდა. მეგობრებო, ეს მეყენია იმაზე, ედგარზე. მეგობრებო, აქედან გავხსნით ლეჯენდარს, აბა. ლოუ ამომივიდა. დღეს 6 ბრავლერი ამოვიდა. რამდენი ბრავლერი ყავს? მე 48. მეგობრებო, ბრავლერს არ ვიტვლი. მეგობრებო, 11 წუთია უკვე და მე ნახე როცა გავთიშო ვიდეოს, ვიცი მაგ დროს ამომივოდა, მაგიტომ ვცდებით 11. მეგობრებო, ლოუს ჰაიფერჩარჯი ამომივიდა. მეგობრებო, 10 მცემ და მეგობრებო, დღეს უკვე დავაგდეთ 7 ბრავლერი.